როდესაც ვიძახით, რომ ქამრები გვაქვს შემოსაჭერი, აპრიორი კონტექსტი არის, რომ გვაქვს კრიზისი, აპრიორი კონტექსტი არის, რომ რაღაცეების დრო არის და რაღაცეების დრო არ არის და შესაბამისად ჩვენი ტვინი აჩერებს შესაძლებლობებზე ფიქრს და მარტო ფიქრობს იმაზე, რომ აი მე დედა, ეხლა ქამრების შემოჭერის დროა და მოდი ზედმეტს არაფერს არ გავაკეთებ და მარტო იმას გავაკეთებს, რაც გადაუდებელ აუცილებლობას წარმოადგენს. შესაბამისად, ორგანიზაცია ან ინდივიდი თუნდაც, ან ოჯახი თუნდაც შედის გადარჩენის რეჟიმში და არა ქმნილების ზრდის და შემოქმედების რეჟიმში. და ზუსტად ეს ამბავი არის ეხლა ამ წიგნში, რაც არის საუბარი, რომ კონტექსტი, ანუ ის თუ როგორც აღიქმება ჩვენთვის სიტუაცია, განაპირობებს იმას, თუ როგორც მოქმედებ და მოდი პირდაპირ პირველ კანონში შევაბიჯოთ და პირველი კანონი ამ წიგნის ავტორების მიერ ჩამოყალიბებული იძახის, რომ ადამიანის შემოქმედების ხარისხი განპირობებულია თუ როგორ აღიქვამს ის მოცემულ გარემოებას.